Serieus? Ja, weet ik. Dan is het goed in binnen, zeg maar. Asuna, wat was het? Oba. Zo. Ik ben een thuis geweest. Hij poos met haar even aan de lijn, dat is een oude ramzare. Hallo, hallo. I'm going to go to the house. Ოფიციალურად არ ქონდა დაფიქსირებული და ეხლა მოიწვიეს ეს კომისია. აქამდე ქონდა შოულფრენი დიდი წონის 7 ტონა ნახევრიანი ესე ყურით გათრეული და ეხლა ეს 8 ტონა და 280 კილოგრამიანი ავტომანქანა დაძრა და აი 21 მეტრზე და 50 სანტიმეტრზე გათრია ყურით.